მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და საღამო მოვიდა, დიახ, საღამოს რა ხდება ხოლმე 19:45 წუთი რომ დგება, დიახ, ვიცით, საქართველოს ეროვნული ლატარიის ბოდიში ონლაინ პლატფორმა გვეთმობა ჩვენ მეგობრებო დღეს მსოფლიო კინემატოგრაფიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მსახიობის დაბადების დღე 88 წლის გახდა ჯეკ ნიკოლსონი, მეგობრებო, 80-ზე მეტი კინო როლი, 105 ნომინაცია, აქედან 90 ჯილდო აქვს სხვადასხვა კინოფესტივალების, მათ შორის 3 ოსკარი და 7 ოქროს გლობუსი და ერთ-ერთ საუკეთესო მსახიობად არის აღიარებული ყველა დროის. ჯეკ ნიკოლსონი დღეს 88 წლის გახდა და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, აი იყოს დაკავშირებით. დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2375 ტირაჟი 123 000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი, აი ზუსტად ეგ 123 700 რაღაცა იყო. დავიწყოთ მოკლედ და ვნახოთ რა მოხდება. 3 2 1, აბა ჰე! დღეს სამშაბათიაო ამბობენ. დიახ, და მინდა გითხრათ რომ ორი ლოტოს დრო არის და დღე არის და საღამო. 1 966 000 ლარია 6.42-ში ჯეკპოტი და ჩვენი ონლაინ გათამაშების შემდეგ ერთ საათში უკვე რუსთავი 2-ზე 6.42-ის მოყვარულები შეიკრიბებით. ჩვენთან კი 5.35-ის ოქროს ბურთის ფანებო 21, პირველი ბურთი არის 21, გავხსენით და 21-მა გახსნა საბოლოო კომბინაცია და პირველი ბურთი უკვე არის, მეორე ბურთი ორიანი. ორიანი არის მეორე ბურთი, პირველ ორ ბურთში ორივეში არის ორიანი. ორიანი არის მეორე ბურთი, 21 და ორიანი. აბა მესამეშიც თუ იქნება ორიანი, ვნახოთ აბა. რა იყო მისმენდი ლოტოტრონ? მესამე ბურთში ორი ორიანია, მინდა გითხრათ, 22 ჩამოგორდა და სამი ბურთი სამივეში ორიანი, საერთო ჯამში რამდენი ორიანია, არ ვიცი, ოთხი ორიანია მე მგონი. და ჩამოგორდა 11, 1 და 1-იც ხომ გამოდის ორი. მოკლედ შემდეგი ბურთი არის 11. ერთიანები და ორიანებია ჯერჯერობით. მარტო ერთიანები და ორიანებით იყო ოთხი ბურთი და მეხუთემ რა ქნა? რა არის მეოთხე? ცხრა, ცხრიანმა დაასრულა 2375 ტირაჟი, არა და როგორ კარგად მივდიოდითო, შეიძლება ბევრმა თქვენთაგანმა თქვა. გადავიმეოროთ ეს როგორ კარგად მივდიოდით კომბინაცია. წავიდა 21, 2, 22, 11 და 9. დაველოდოთ შედეგებს ძვირფასო ლოტოს მოყვარულო და ჩვენ ონლაინ მაყურებელო და ჩვენი YouTube არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ლოტო.გ მოასწარით, კიდევ გაქვთ დრო რომ ონლაინ შეიძინოთ 6.42-ის ბილეთები და სულ ცოტა ხანში დაიწყება რუსთავი 2-ზე მორიგი გათამაშება 1 960 000 ლარი რომ არის ჯეკპოტი. ჩვენთან ოქროს ბურთი დღეს არ არის, ასე რომ ჯეკპოტის ამბავი დღეს ჩვენთან არ იქნება. ვნახოთ აბა რა შედეგებით დავასრულეთ 2375 ტირაჟი 859 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და შესაბამისად სამ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის საპრიზო ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს, 123 000 ლარზე მეტი გელოდებათ, სულ რაღაც ერთ ლარად, აბა, ყველას მოგება.